მოგესალმებით, ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერშია ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, მე ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი ვარ. Დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენი ტელევიზიის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში საგანგებო რეჟიმში მუშაობს და ინფორმაციას ოპერატიულად მიღებისთანავე გაწვდით. Დღეს 31 ოქტომბერია, საპარლამენტო არჩევნების დღე. Საარჩევნო პროცესი თელავი ახმეტა ყვარელი ლაგოდეხის ნომერ 17 საარჩევნო ოლქში დილიდან 7 ვითარებაში ექსესების გარეშე მიმდინარეობდა. Ამის შესახებ განცხადებებს თელავის საარჩევნო უბნების კომისიების წარმომადგენლები აკეთებდნენ. ქალაქ თელავის ნომერ 46 საარჩევნო უბნის კომისიის თავმჯდომარე არის თქმით პირველი ამომრჩეველი საარჩევნო ყუთთან დილის 9 საათსა და 9 წუთზე მივიდა. Მისივე განცხადებით დილიდან საარჩევნო პროცესი სტაბილურად და ჯანდაცვის სამინისტროს რეგულაციების დაცვით ექსცესების გარეშე მიმდინარეობდა. Ის შემოვიდა 9 წუთზე. Ყველაფერი მიდის სტაბილურად, ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით, გვაქვს სადერატიზაციო, სადენზინფექციო, ყველანაირი საშუალება იმის, რომ ამორჩეველი იყოს უსაფრთხოდ და ნამდვილად ყველაფერი სტაბილურად და ნორმალურ რეჟიმში მიმდინარეობს. Ნორმალურად იყო დისტანცია ყველაფერი. ხმა მივეცი ჩემ საყვარელ პარტიას, წინსვლა საქართველოს და ნორმალურად. კი, რა თქმა უნდა, კი. Უბანი გაიხსნა დილის 7 საათზე, 8 საათზე მივიღეთ პირველი ამომრჩეველი, დილიდანვე შეინიშნება უბანზე ამომრჩეველთა სიმრავლე, 7 გარემოში მიმდინარეობს ჩვენს უბანზე საარჩევნო პროცესი. COVID ინფექციისთვის უბანი მოწესრიგებულია, დეზინფიცირებულია მთლიანი გარემო, ეკიპაჟირებულია მთლიანი საარჩევნო კომისია, დამლაგებელი ყვავს, ყოველ 3 საათში სველი წესით უნდა მოაწესრიგოს საუბნო საარჩევნო კომისიის ტერიტორია, არანაირი ხარვეზი არ შეგვიმჩნევია. Თელავის ნომერ 10 საარჩევნო უბანზე პირველი ამომრჩეველი დილის 8 საათზე გამოცხადდა, სადაც მოქალაქეთა სიმრავლე შეინიშნებოდა. დღის პირველ ნახევარში არც ამ უბანზე რაიმე სახის დარღვევა არ დაფიქსირებულა. Საარჩევნო პროცესი 7 გარემოში და COVID პანდემიის პრევენციის მიზნით დაწესებული რეგულაციების დაცვით მიმდინარეობდა. უბანი აღჭურვილი იყო სადეზინფექციო ხსნარებით, პირბადეებით, საწერი კალმებით და სხვა შესაბამისი აღჭურვილობით. Პირველი ამომრჩეველი შემოვიდა უბნის გახსნისთანავე 8 საათზე. Რა თქმა უნდა, ჩაუშვით საკონტროლო ფურცელი და მერე უკვე ჩაუშვით პირველმა ამომრჩეველმა ჩაუშვა თავისი ბიულეტინი. Მიდის ძალიან კარგად, აქტიურად არიან ამომრჩეველი მოსული. Რა ვიცი, მშვიდად, წყნარად, როგორც ხედავთ, არაფერი ექსცესები არ არის. Უბანზე სიმშვიდეა. დასაწყისი ნორმალურად მიმდინარეობს, ნამდვილად COVID-ის მხრიდანაც, როგორც თქვით, ნორმალურად არის ყველაფერი. დამუშავება ხდება ხელების, პირბადით არის ყველა შემოსული, პირბადის გარეშე არავინ არ შემოდის, ასე რომ ფიქრობ, რომ არის დასულობა COVID-ის მხრიდანაც. პირველი ამომრჩეველი უბანზე გამოცხადდა ზუსტად 8 საათზე და 00 წუთზე. Მან გაიარა ყველანაირი პროცედურა, რაც მოწტილი გვაქვს პანდემიის პერიოდში. დეზობარიერი, ხელების სადენზინფექციო ხსნარი დამუშავება და დააფიქსირა თავისი არჩევანი უსაფრთხო გარემოში. Არაფერი ხარვეზები არ არის ჯერჯერობით, მშვიდად მიმდინარეობს პროცესი ყველანაირი წესვის დაცვით. ჩემი აზრით ყველაფერი კარგად არის, იმიტომ რომ გვაქვს დეზობარიერი, არის სადეზინფექციო სითხეები, ამომრჩეველი ყველა წესის დაცვით მოდის. იცავენ ყველა წეს, პირბადის მოხსნა გაკეთებასთან დაკავშირებით იქნება თუ ხელების დამუშავებასთან, ისე რომ ხელი არაფერში არ გვეშლება. Ახალი ამბების კორესპონდენტი დღეს კისისხევის ნომერ 40 საარჩევნო უბანზეც იმყოფებოდა, რომელიც ასევე საარჩევნო წესების და კორონა პანდემიის რეგულაციების სრული დაცვით დილის 8 საათზე გაიხსნა. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა უბანზე უკმაყოფილო ამომრჩეველი დააფიქსირა, რომელიც აცხადებდა, რომ ხმის მიცემას ვერ ახერხებდა. როგორც აღნიშნული უბნის კომისიის თავმჯდომარემ განმარტა, აღნიშნული პირი იმყოფებოდა სპეციაში და შესაბამისად საკუთარი ხმა უნდა დაეფიქსირებინა გადასატან ყუთში, საავადმყოფოში, სადაც ის მუშაობს. Ამომრჩეველი კი გამოცხადდა მე-40 საარჩევნო უბანზე, სადაც მისი ხმის დაფიქსირება ვერ მოხერხდა. Ამას კი ამომრჩევლის უკმაყოფილება მოყვა, თუმცა საბოლოოდ ინციდენტი ამომრჩევლის სასარგებლო დამოიწურა, რომელმაც საკუთარი პოლიტიკური ნების გამოხატვა შეძლო. აქ სურათების გადაღება არ შეიძლება. მაშინ სია მომეცით, უნდა ჩავიწერო სახელი გვარები, მაგრამ აი სახელი გვარები თვით გადაიცი და ჩაიწერე.
I talked to Maristaila Barak. I thought I used to see among Solis, Boga Brobastanda Kalshirabit, Ramos. Imkopeboda Speciashi, da Etkova are Samsahuridan, Samsahurshunda Missulon and Mastan Savat Proposhimu shops, Samsahurshunda Missulon and Mastan Gadasatani Utita, Arvizi Albati Karga, Trilis Dak, Movida, Trentan, Gavar Guetta, Gavak Zanet, Danish Nulibis at Gilza, that's Utsmutanen. I'm on the table, said Leban Shemdeg and Rettihamu, that's Kaukavisham, the Christmas. Araperi Gaukmebula, Ubralut Gavar Kuet, Sanam Bulet in Scouts and Dita Sanam Scoutsiram Mohtebuda, Gavar Kuet, Musuli Romiroda, Gava Xamnet, Danish Nulebis at Gilsa, that's Mutan and Gadasatan Hoots. Tamisem Sikhmas. Rache Heba Telavis Municipalitet is soplebs in Andlis Nomer, Ormotsnamerte, the Ormotsdart. Ormotsnameore saubno saarchevno komisiebis tavshdomareebis ganzkhadebit saarchevno ubnebi dili 7 saatse gaixsna da amomrchevlebis khmis mitsemis adgilze ubnebis gaxsnistanave gamotskhadnen komisiebis tsevrebis tkmit dghis pirval nakhvarshi raime sakhis eksesebs adgili arkonia da saarchevno protsesi mshvid vitarebashi mimdinareobda dilidan simshvide iqo sopel nasamkhralshits ubnis tavshdomareebi akhali koronavirusis pirobebshi quradghebas jandatsvis saministros regulatsiebis datsvaze da saarchevno protsesis mobilizebulat chatarebas ამახვილებდნენ. Უბანი გაიხსნა 7 საათზე 12 კომისიის წევრით, პირველი ამომრჩეველი შემოვიდა 8 საათსა და 2 წუთზე, ხარვეზების გარეშე მიმდინარეობს არჩევნები, არაფერი პრობლემა არ აქვს, საჩივრები არ აქვს, ნორმალურად პანდემიის პირობებს რაც შეეხება, ყველა წესი დაცულია, როგორც ეპიდემიოლოგების მიერ გვაქვს მითითება, იმ წესებით მუშაობთ. Პირველი საათი ზუსტად ყველაფერში ნორმაში ჩამჯექით. Იმობილიზებულები ვართ გვაქვს ყველაფერი ნიღბები, ხელთათმანები, სითხეები, არაფერი ხარვეზი არ გვაქვს ჯერჯერობით. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია არჩევნებზე ყოველთვის მნიშვნელოვანია აქტივობა და ახლა დღეს კიდევ ცოტა დაძაბული სიტუაციაა და ყველას უნდა ალბათ თავისი აზრი დააფიქსიროს და ველოდებით ჩვენ სიამოვნებით მივიღებთ ყველას. Ჯერ გეტყვით რომ ყველაფრით უზრუნველყოფილები ვართ ურბანზე აბსოლუტურად სანიტაიზერები და ყველაფერი აბსოლუტურად საჭირო ინვენტარი ყველაფერი გვაქვს. Უბანი გაიხსნა დილით 7 საათზე. Პირველი ამომრჩეველი უკვე 8 საათზე და 5 წუთზე იყო და ანუ დაიწყო საარჩევნო პროცესი. Საერთოდ ისეთი უბანია ძალიან წყნარი არაფერს არ ველოდებით ისეც. Უბანი გავხსენეთ 7 საათზე. ყველა წევრი მოვიდა კომისიისა და ჩავატარეთ ყველა პროცედურა რაც უნდა ჩატარებულიყო პანდემიასთან დაკავშირებით რაც შეეხება ყველა მასალები გადმოგვეცა საოლქო საარჩევნო კომისია. ეს ჩვენი ვალია, ყველა მოგალგის ვალია, გიდაცოლე რომ არჩევნებს დავესწროთ და მივიღოთ მონაწილეობა. ქვეყნის ბედი წყდება და უნდა მივიღოთ მონაწილეობა. აუცილებელი ადამიანის აქტიურობა, იმიტომ რომ დღეს წყდება დაახლოებით საქართველოს ბედი. ასე მგონია მე ეს. Მნიშვნელოვანი ძალიან დიდია არჩევნების დღეა და ძალიან საპატივსაცემო დღეა, მაგრამ აი როგორ იზრუნებს მე მთავრობაზე ამ უბედურ ხალხზე და გაჭირებულზე, აბა მე ვნახოთ ალილო და ხვალაო, მოვლენ და ვნახოთ აბა ვინ იქნება და რა იქნება.
დაკეთდება უკვე პირველი შეფასებებით საარჩევნო პროცესების მიმდინარეობის და დარღვევების შესახებ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ძალაერთობაშიას მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა თელავი ახმეტა ყვარელი ლაგოდეხის საარჩევნო ოლქში და ნაც მოძრაობის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ დღეს განცხადება სოფელ ყარაჯალაში არსებული დარღვევების შესახებ გააკეთა და აქ მიმდინარე არჩევნებს დაგეგმილი სპეცოპერაცია უწოდა. გიორგი ბოტკოველის თქმით ყარაჯალაში საარჩევნო პროცედურები ირღვევა და ძალოვანი სტრუქტურების მობილიზებაც შეიმჩნევა. ოპოზიციონერის ბრალდებებს ყარაჯლის ნომერ 54-ე საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გამოეხმაურა და ბოტკოველის განცხადებებს უსაფუძვლო უწოდა. რაც ახლა აქ ხდება ამას არჩევნებს ვერ დავარქმევთ და ვერ საარჩევნო პროცედურებს არამის დაცვას, ხო, ხედავთ აქ. ახლა კიდე არ არის იმდენი ადამიანი, წეგან კამერები რო დაინახეს, გაქრნენ ვიღაც ადამიანები, ვინც ემალებიან კამერებს. ეს არის პირდაპირ დაგეგმილი სპეცოპერაცია დღეს ყარაჯალაში, რომელიც დაგეგმა ირაკლი ღარიბაშვილმა ამ დღეების განმავლობაში. აქ დადიან სამხედრო პოლიციის ავტომობილები, რომლებსაც არაფერი არ ესაქმებათ აქ. აქ არიან მთელი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები, ხედავთ ხო რა ამბავია. აი სუჩამუქებული შუშებით მანქანები, ხო? ეს არის სპეცოპერაცია, მაგრამ ვერანაირი სპეცოპერაცია ვერ უშველის, ვერც ყობახიძის წასვლას პოლიტიკიდან, ვერც ივანიშვილს და ვერც ღარიბაშვილს. არავითარ დარღვევები არ ყოფილა ისეთი საგანგაშო, იმიტომ რომ არც საჩივრებია დაწერილი, არც არაფერი, უბრალოდ აქტივობაა მაღალი და იმის დარღვევად ეჩვენება ეს ალბათ. დარღვევები არ არის ჯერ ისეთი არაფერი საგანგაშო, რომ სალაპარაკო იყოს, რომ ამას ვიტყვი. არავითარი მობილიზება, ეგ სიცრუეა. არანაირი მობილიზება, ხედავთ რამე მობილიზებას? აი თვითონაც რომ მოძებს, არანაირი მობილიზება არ არის. და ახლა ვნახოთ, როგორ ვითარდებოდა მოვლენები საქართველოს დედაქალაქსა და სხვა რეგიონებში. პირდაპირ ეთერში ვრთავთ თბილისის სტუდიას. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თბილისის სტუდიის სპეციალურ გამოშვებას არჩევნები 2020, მე გიგა აბულაძე ვარ. ფიზიკური დაპირისპირება მარნეულში საარჩევნო უბანზე. ოპოზიციის თქმით, ოცნების მხარდამჭერები დამკვირვებლებს ხელს უშლიან. ოპოზიციის თქმითვე, მუქარის და დარღვევის შემთხვევები ფიქსირდება მარნეულში არსებულ რამდენიმე სხვა უბანზეც. მარნეულში ამომრჩეველთა აქტივობა დილიდან შეინიშნება, მათ არჩევანი 14 კანდიდატს შორის უნდა გააკეთონ. ჩხუბი რადომ და ეს კაცი მითხრა რომ ქალები შევიდეს პირველი რიგში, ხალხო, ქალების გავშით. ეს გონია რომ ვიღასას ხმა მიეცი უთხრა და იმედო ბოთლით ისროლა, თქვენ ხო ნახეთ როგორ შეიძლება ეს რა არის, ომია თუ არჩენები არის? ეგენი სულ პროვოკაციაზე არიან რა, თავიდან დაბადებული არიან პროვოკაციით. ამერიკის ელჩი საქართველოში მარნეულში ჩავიდა. ის რამდენიმე საარჩევნო უბანში არჩევნების მიმდინარეობის პროცესს გაეცნო. სამართლიან არჩევნებში ადგილი არ უნდა ჰქონდეს ამომრჩეველთა დაშინებას, ხმათა მოსყიდვებს და სხვა რაიმე სახის იძულებას. ჩემი დაკვირვებით არჩევნები მიმდინარეობს მშვიდ გარემოში და იმედი მაქვს ასე გაგრძელდება. აუცილებლად ასე გაგრძელდება მიმდინარე არჩევნების პროცესი, განაცხადა კელი დეგნანმა. მარნეულში სხვადასხვა უბანზე რამდენიმე ინციდენტი მოხდა. რეგიონში არსებულ ვითარების შესახებ ახლა ჩემი კოლეგა ლელა ხარშელაძე ისაუბრებს. ეს როგორც გვაქვს ინფორმაცია, რამდენიმე ადგილას მოხდა პატარ-პატარა დაპირისპირება. სოფელ დაშტაფაში კი ხელი შეხებაც მოხდა, ასეთი ფაქტიც დაფიქსირდა. ასევე მთავარი და მნიშვნელოვანი, ჩვენ გვსტუმრობდა ამერიკის ელჩი კელი დეგნანი, რომელმაც მოინახულა ნომერ მეორე და ნომერ მეოთხე საარჩევნო უბნები, ხალხს იმშვიდისკენ მოუწოდა და ასევე მან მოუწოდა, რომ გამოსულიყო ყველა და გაეკეთებინათ საკუთარი არჩევანი. არჩევნო 5 ძირის გარეშე საბურთალოს 19 უბანზე ამომრჩევლები ფოტოებს აბრცელებენ, სადაც ჩანს, რომ ბიულეტენები ისეთ ყუთში ეყარა, რომლის მთლიანობაც დარღვეული იყო. მოგვიანებით ეს დეფექტი აღადგინეს. უბნის კომისიის თავმჯდომარე შემთხვევასთან დაკავშირებით განმარტებას არ აკეთებს, თუმცა კომენტარი პრესბრიფინგზე გააკეთა ცესკოს სპიკერმა ანა მიქელაძემ. მისი თქმით, ეს საკითხი უკვე გადაჭრილია.
საარჩევნო უბანზე ყუთის ძირის მთლიანობა იყო დარღვეული, თუმცა აღნიშნული ხარვეზი დროულად იყო აღმოფხვრილი. საარჩევნო უბანზე ვინც იმყოფებოდა, უფლებამოსილი პირები შეთანხმდნენ და ისინი დადასტურებენ, რომ ამ შემთხვევას არ ქონია არანაირი გავლენა საარჩევნო პროცესის მიმდინარეობაზე, როგორც გითხარით, დროულად აღმოიფხვრა აღნიშნული პრობლემა. საათის მონაცემებით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში მოსახლეობის აქტივობამ 8.13% შეადგინა. როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიის პრესპიკერმა ანა მიქელაძემ განაცხადა, ამ დროისთვის პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ამ დროისათვის საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემის პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ამ მრჩევლებს აქვთ შესაძლებლობა თავისუფლად ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე განახორციელონ კონსტიტუციური უფლება და გამოხატონ საკუთარი ნება. ასევე სტაციონარულ სამკურნალო დაწესებულებებსა და იზოლაციაში მყოფი ამ მრჩევლების არჩევნებში მონაწილეობის მიზნით შექმნილი 127 სპეციალური უბანი გადასატანის საარჩევნო ყუთების საშუალებით ემსახურება ამ მრჩევლებს. 10 საათის მდგომარეობით ამ მრჩეველთა აქტივობამ შეადგინა 8.33%, რაც რაოდენობრივად არის 292.587 ამ მრჩეველი. ამ დროისათვის ყველაზე მეტი აქტივობა დაფიქსირდა ნომერ 19 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში, რომელიც მოიცავს რაჭა-ლეჩხუმსა და სვანეთს. იქ აქტივობა არის 11.08%, ხოლო ყველაზე დაბალი ნომერ 22, 29, 30 მაჟორიტარულ ოლქებში, ეს არის აჭარის რეგიონი, და ამ მრჩეველთა აქტივობამ 10 საათის მდგომარეობით შეადგინა 7.3%. დავით აღმაშენებლის ძეგლთან დილიდან რამდენიმე ავტობუსია გაჩერებული. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, რასთან დაკავშირებით არის ამ რაოდენობის ხალხი ერთად შეკრებილი. როგორც ადგილზე მყოფებმა გვითხრეს, ქორწილში მიდიოდნენ. მას შემდეგ, რაც უთხარით, რომ ქვეყანაში პანდემიის გამო სოციალურ ღონისძიებებზე მკაცრი რეგულაციებია დაწესებული და შეზღუდვის ოდენობა კონტროლდება, მოქალაქეები გაღიზიანდნენ. აბა რა სტატაკა პირაჭი საქმეა ჩემი. როგორ შევლოდე? აი ლოდები სუპერაკი, სუპერა, აბა სუპერა საძებლე მიჭები. ავტობუსები? ავტობუსები. ავტობუსები. ხმის მიცემის ფარულობის დარღვევას არჩევნებზე ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ასახელებს სამართლიანი არჩევნების დირექტორი. ელენე ნიჟარაძის თქმით, კვლავ პრობლემურად რჩება საარჩევნო უბნების მიმდებარე ეგრეთ წოდებული კოორდინატორების მობილიზება, რომლებიც საარჩევნო უბანზე მისულ ამ მრჩეველს აღრიცხავენ. აღნიშნულ სამართლიანი არჩევნები ამ მრჩეველზე ზეწოლას და მისი ნების კონტროლის ფაქტად აფასებს. ხმის მიცემის ფარულობის დარღვევას ქონა ადგილი, რასაც პრობლემატურად მიუჩნებთ, კერძოდ გურჯაანის საარჩევნო ოლქში და ასევე ბათუმის საარჩევნო ოლქის 19 საარჩევნო უბანზე ამ მრჩევლები ღია ბიულეტენებით გამოდიოდნენ საარჩევნო კაბინიდან, რაც შესაძლებელს ხდიდა იქ მყოფი პირებისთვის დაენახათ, ვის მისცა ხმა ამ მრჩეველმა. ასევე დედოფლისწყაროს საარჩევნო ოლქის 18 უბანზე ამ მრჩეველმა ხმა მისცა რეგისტრატორის მაგიდასთან, რაზეც კომისიის თავმჯდომარეს რეაგირება არ მოუხდენია. თორმეტის ნახევარზე უბნებზე შექმნილი ვითარების შესახებ ისაუბრა მრავალეროვანი საქართველოს წარმომადგენელმაც. ორგანიზაციის ინფორმაციით, დარღვევები დაფიქსირდა უბანზე კომისიის წევრთა დროულად დაშვების კუთხითაც. უბანზე გამოცხადებულ ჩვენ დამკვირვებლებს დილის 7 საათიდან 8 საათამდე 4 შემთხვევაში საუბნო საარჩევნო კომისიები უბანზე არ უშვებდნენ სხვადასხვა არგუმენტით. თქვათ ის, რომ მათ მხოლოდ 8 საათის შემდეგ შეუშვებდნენ დამკვირვებლებს.
და ამ არგუმენტით. ასევე ერთ შემთხვევაში, მაგალითად მარნეულში 70-ათეულზე კომისიის თავმჯდომარემ განუმარტა ჩვენს დამკვირვებელს, რომ ერთ ადგილზე უნდა ყოფილიყო, მას არ ჰქონდა გადაადგილების უფლება უბანზე და კონკრეტული ერთი ადგილიდან პროცესი უნდა დაკურვებოდა. ეს იყო მარნეულის 65, მარნეულის 36, ახალქალაქის 61, კრწანისის 25 უბნები. ფიზიკური დაპირისპირება მუქარა საარჩევნო ყუთი ძირის გარეშე. ეს დარღვევები საქართველოს მასშტაბით საარჩევნო უბნებზე ამ დრომდე დაფიქსირდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დარღვევებიდან მხოლოდ ერთზე, ზვიად კუპრავას მიმართ განხორციელებული ძალდობის ფაქტზე დაიწყო. უწყების ცნობით, რამდენიმე შემთხვევის ადგილზე უკვე მობილიზებულია პოლიცია, მათ შორის მარნეულშიც. ზუგდიდში ორ უბანზე ამომრჩევლებმა სასურველი კანდიდატისთვის ხმის მიცემა ვერ შეძლეს. მათ უბანზე მხოლოდ ერთი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ბიულეტენები ჰქონდათ. ფაქტი ევროპული საქართველოს დამკვირვებელმა ბესიკ დონაძემ დააფიქსირა. უბნის თავმჯდომარემ ინციდენტს შეცდომას უკავშირებს და ამბობს, რომ შეცდომა მას შემდეგ აღმოაჩინეს, რაც ამის შესახებ ერთ-ერთმა ამომრჩეველმა განაცხადა. ამ დროისთვის ამომრჩევლებს ხმის მიცემა ყველა კანდიდატისთვის შეუძლიათ, თუმცა როდესაც ხმის მიცემის სრულფასოვანი პროცესი აღდგა, იმ ამომრჩეველთა ნაწილი, რომელთაც არჩევანის უფლება შეეზღუდათ, უბანზე უკვე აღარ იმყოფებოდნენ. სოფელ წაბლანაში მოსახლეობა პროტესტის გამო არჩევნებში მონაწილეობას არ აპირებს. ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლების მიერ გადაცემული ბინების გარემონტებას ითხოვს. სწორედ ესაა მათი პროტესტის მიზეზი. ახალციხის ნომერ 1 საარჩევნო უბანში 10 წუთის დაგვიანებით გაიხსნა, რასაც დამკვირვებელსა და კომისიის წევრს შორის დაპირისპირება მოყვა. მიუხედავად იმისა, რომ ამომრჩეველი 8 საათზე უკვე უბანზე იმყოფებოდა, კომისიის წევრები იმ დროს ხელის მოწერის პროცედურას გადიოდნენ, რის გამოც ხმის მიცემის პროცედურა შეფერხდა და პირველმა ამომრჩეველმა ხმა დაახლოებით 15 წუთის დაგვიანებით მისცა. საარჩევნო უბნის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მიზეზი პანდემია. დამატებითი კითხვებზე კი მან კომენტარი არ გააკეთა. დღევანდელი 2020 წლის არჩევნების დღე დიდი დღეა. ასე გამოეხმაურა ევროკავშირის ელჩი საქართველოში საპარლამენტო არჩევნებს. კარლ ჰარცელის თქმით, საარჩევნო უბანზე ის ინფორმაციის შესაგროვებლად მივიდა. როგორც იცით, დღეს ქვეყნის გარშემო ევროკავშირის 70 დიპლომატიური სადამკვირვებლო გუნდი ყავს, ვინც არჩევნების დღესთან დაკავშირებით უფრო ყოველისმომცველ ინფორმაციას შეაგროვებს, განაცხადა ევროკავშირის ელჩმა. Election Day 2020. მე როგორც მრავალი დღის განმავლობაში ბევრს ვიმუშავებ, რათა ვიხილო თუ როგორ ჩაევლის ყველაფერი. ეს არის მომენტი, რომელიც ყველა დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანია. ამომრჩევლები არჩევნებზე მიდიან, რათა საკუთარი არჩევანი დააფიქსირონ, თუ ვინ უნდა მართავდეს ამ ქვეყანას მომდევნო 4 წლის განმავლობაში. საარჩევნო უბანზე შესვლა საზეიმო განწყობას მიქმნის, რადგან ეს მნიშვნელოვანი მომენტია. როცა აქ მოვდიოდი დღევანდელი ამინდის შემხედვარეს, იმედი მქონდა, რომ არჩევნების დღეც იმავე მაგალითს მიყვება, რომელიც მსუბუქი და სასიამოვნო. არც მეტის მეტად ცხელი და არც მეტის მეტად ცივი. მიხარია, რომ აქ ვარ. ეს არაჩვეულებრივი მომენტია და შთაბეჭდილების ქვეშ ვარ იმის ნახვითაც, თუ უკვე რამდენი ადამიანია ხმის მისაცემად მოსული ამ საარჩევნო უბანზე. დღის განმავლობაში სხვა საარჩევნო უბნებსაც ვეწვევი. მექნება შეხვედრები მნიშვნელოვან ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან, ისევე როგორც სესკოსთან და ეუთო ოდირთან. ასე რომ საინტერესო იქნება. იმედიანად ვარ, რომ იქნება შესაძლებლობა, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი მოვიდეს არჩევნებზე და საკუთარი არჩევნები უსაფრთხოდ დააფიქსიროს. ყველანაირი რისკის გარეშე. COVID სიტუაციას უგულისხმობ. საარჩევნო პროცესს ქვეყანაში ეუთო სადამკვირვებლო მისიაც აკვირდება, რომელიც წინა საარჩევნო პროცესთან ერთად არჩევნების მიმდინარეობასა და შემდგომ დღეებში განვითარებულ პროცესებსაც დააკვირდება. ნახოთ მისიის ხელმძღვანელის კომენტარი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და მიხარია, რომ ამ პროცესში მეც ვიღებ მონაწილეობას, როგორც დამკვირვებელი. ჩვენ პროცესებს სექტემბრიდან ვაკვირდებით. ჩვენი მისია მოიცავს როგორც წინა საარჩევნო პროცესის, ასევე არჩევნების დაკვირვებას. ასევე მონიტორინგს გავუწევთ არჩევნების შემდეგ პროცესებს. მიუხედავად კორონავირუსის პანდემიისა, ჩვენ მაინც შევეცდებით მაქსიმალურად დეტალური ანგარიში მოვამზადოთ და შევაფასოთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები. ჩვენ უყურებდით თბილისის სტუდიის სპეციალურ გამოშვებას. ჩვენ დღის განმავლობაში კიდევ რამდენიმეჯერ დაგიბრუნდებით განვითარებული მოვლენებით. დარჩით ჩვენთან ნახვამდის.
ახალი ამბების სპეციალური გამოშვება ამით დასრულდა. Მე შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია თანამგზავრის საინფორმაციო სამსახური დღეს დილიდან საგანგებო რეჟიმში საარჩევნო ფორმატში მუშაობს. Მე საღამოს 7 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.